მოგესალმებით ჩემო არტყელო მაყურებლებო, მე დღეს წარმოგიდგენთ ჩემთვის დაჭერა ფარდ ჯუჯს. დიდი ხანია ესეთი ვიდეო არ შემოგთავაზებია. გითხარით, რომ ერთ კვირაში შეხვდებით უფრო, მაგრამ სამწუხაროდ ეს ერთი კვირა გაიწელა ცოტა, ოღონდ ცოტა ხნით, დაახლოებით 4 წლით, მაგრამ ახლა ვიბრუნდებით. თევზის დაჭერა part 2. ახლა აი ნახავთ, თევზი უკვე დავიჭირეთ. ოღონდ ეს თევზი, ანუ ეხა დავიწყეთ თევზის დაჭერა და უკვე ანუ დავიჭირეთ 1 2 3, ანუ 7 ცალი თევზი დავიჭირეთ და დავიჭირეთ. ეს არის მაძე, ყველაზე მაგარი ადამიანი მთელს გალაქტიკაში, ეს არის ბაჩო და ჩვენი ოპერატორი და პროდიუსერი ლუკა ლუკაელი. ახლა ჩვენ კიდევ ვიჭერთ თევზს, ხო? ეხლა ადრე დავიჭირეთ, ვერ გაინახე ის ამბავი. ცოტა სხვანაირად იჭერთ თევზს, არ შემჩნევ რა. ეხლა დინამიტი, ანუ მოდი გამოხდა. ხო, გიბრუნდებით, ესე იგი. მოდი ახლა ვნახოთ როგორ იჭერს მათე თევზებს. ცოტა სხვანაირი ანკესია. რამდენია? ერთ გადაზე ვამოტიებ. ბადეში არ გაჭირდა. აღარ დატოვა არაფერი. ესე ამით გაწერილი ანკესია ეს. არა, არ მინდა რომ ლაყუჩები მოვაძე, მაგრამ მაინც რომ მინდა. ცოტა დიმა, ეს არის ჩემი მჭრელა. ეს კი არა. ნუ კარტოფილი ვიტყვი, ხილი ნუ. აი დიმა, გამხვერდები, საწყარი. ანუ იცი, ჩვენ ცოტა განსხვავებული თევზაობა შემოგთავაზეთ, ანუ ისე დაჭერილ თევზს ვიჭერთ და ამ ორჯერ დაჭერილ თევზს მე ვიჭერ. თევზაობა მომისმენ. ხო. შეყილები გაატოვა. გათო? ია. ხო. ხო, აი ესე რა ცოტა ჭირის თევზაობა რაღაცა. სეზონი არა. ხო, სეზონი არა რა. ანუ კი ხედავ ეხა თევზებს, მაგრამ დიახ, ანუ ეხა აი პროცესი მიმდინარეობს, აი სახელებიც კიდევ არ ვქვით, ამას ქვია. დიდი არის დავითი. არა, გულის, ხო, დავითი, ეს გულის ოპერაცია. თევზია? ქალი, ეს 20 თეთრი ქალი. ეს უშანგი არის კიდე ის მეორე. უშანგი, უშანგი, ეს ჭიაყელებსაც კიდევ არ ვქვით. ეს ჭიაყელები მე დავიჭირე სხვათა შორის ეს ანკესით იჭერდი. კი, ან თან ანკესით ვიჭერდი. მზე ეს რომ დიდია. ჯერ ჭიაყელები ვითევზავთ, მერე ანუ თვითონ თევზი ვითევზავთ. გაუშვე მზე. ხო. ესეთი მზე რა. ეხა ეს რეკლამა ამოვარდება და ლინკი აღწერაშია. მე YouTube-ზე არ დადო მზე. ესენი მაგას უყურებენ რა შეხედე. რა და. რა და. აა, მზე არ უშვებს. რა. მეც მინდა. მზე. ისი ყურაზე რაღაც ახლა. აღარ მინდა. დიმა, მოდი, დიმა. მზე, დამაღარ. ცოცხალი. მოკვდა უკვე ესე. მზე ლუკასი ბოლომდე მერე სამ თვეზე შეწოვ, შეჭამ. სამ თვე. მოკვდა მაშინ. არა. წავედი? როგორ უნდა გაიგო? აი წინა ვიდეოში აი აქ ყავდა თევზები, აი. დიმა, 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 დიმა. დაჭერა. ჰაერის დაჭერა. შემდეგი ვიდეო იქნება play button-ზე, მალე ჩამოგივა მილიონი გამომწერის play button-ი და რას იტყვი მათე? ეს არის ჩემი მჭრელა. აა თვალები თიხებს გადავუღე. თვალები? რა თვალები? გლის. თვალები მგლის. გუჯი გუჯი. გუჯი გუჯი გუჯი. ხო. სიო მეტი, რავი, ბოლოს ედიტი მქონდა და იმ ედიტსაც დავადებ. იმე სმერცაც ხო არ დავკარგოთ ხო? ჰუ! სმარცადი. ჟე როგორ გამიყევს? თითქოს დავა, აი სმარცადი. იმე ხერხემალში გაქვს რა? იმე ისა დახჩობას გადაარჩინე ხო? წყალში იხჩობოდა და. დიმა ისა რა ქვია დარც ჩაუკვი დიმა. კი სრულ უკეთებ თუ? დარც ჩაუკვი დიმა. აი იმა. ეგ რო გავზარდოთ. მაგაზე მეტი რაღა უნდა გაიზარდო. არა გაიზრდება ეს კიდე, მაგრამ სად უნდა გაზარდო? შე მოკვდა უკვე ესე რა უნდა სად უნდა გაზარდო დიმა? იმ რა ვიცი. მოკვდა. ჰა? ზე. დავითი მოკვდა. არა დიმა. ე კვდება ხელოვნური სუნთქვა. დიმა არა დიმა მაცა დიმა დავითი. წყალი შეუცვალე ზე. დიმა ხარ ძალიან წყალი. ზე მართლა სვავს. წყუროდა იქნება ზე. წყუროდა ხო. ზე როგორ კარტოფილი მივიდა. ჩავიდა მზე უკვე აღარ მიდივარ. ეხლა მიდივართ სად? მდინარეზე. ზე. ყველაზე მაგარი ადამიანი მთელ მსოფლიოში, ანუ ჰა ეგ ანუ ვაფშე რო არ არის. ნუ მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გადააკომენტარეთ და შემდეგში დაგვიწერეთ რა ტიპის ვიდეო შემოგთავაზოთ. ოღონდ კომენტარები გამორთული იქნება, იმიტომ რომ არ ვიცი რატომ. და რა ვიცი. ზე არ თავის ძირ გთავ. იმა კომენტარებში დაწერეთ ჰაი, ოღონდ ხო. აი ტრაქტორის ვიდეოც იქნება სადღაც როდის აქ. მდინარეში ჩავალ. ჩავედი ჩავხეშებ და მოვიდით. I was a fat whore, nigger, bitch, slut. უი, ანკესე. რამდენი ვითევზავეთ ანკესები? მოიტა მას აიშარდი რა. აიშარდი. აი იო. თევზები სად არის? ამაში სკამი რო ადე, სტოლი რო ადე. ალიკაპი სჭირდება თევზები. ალიკა. ალიკაპი. რაღა მე რა მინდა. აუ დიმა მას ისე მithეთ რა. რა? აი მოდი აქ. აი აქ ის ჩამოწიე ქვევით, აი თითი აი წინ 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 გაწი, მარცხნივ გაწიე, მარცხნივ გაწი ხელი, მარცხნივ გაწი ხელი. ქვევით, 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 აი ჩაწიე დაბლა. ბოლომდე, всё. წადი. რა იყო ეს? ამოწიე ოღონდ ტომატს. ზე აი აი ეს მე რო არ გავაკეთო, თქვენ ხელი არ უნდა მოკვდეოთ ზე. ეს რა არის? ნეტა ვინ ქნა? ვინ ქნა? მე რა? შემოახიე ზედ. ეს არის და თოფ ზე ქონდეს და როგორ იყოს ზე რა ვიცი უნდა დავკეცო და ისა. იდ იმა იქ იმას ვქნა ზე. მე წამის ზე. ამო ზე. წავედით აბა. ვიბრაციები მოკლებიან ისა იქ. ჭიაყელა? ჭიაყელა დავუშვათ იქ. აა. ვიბრას კერძები. კი არა რა რა ჩანთაში. ჩანთაში. სუნდუკში. ეს არის მე კი არა, იქ ისე ამოვიდეთ. ეს ის კიდე გაჯი. მე ცეპლინი არ გადაწვავდი. არა, არაფერი არ ხარ ცეპლინზე და შენ ნუ კიდე გარდააჭირე. გაზი აქ ძალიან გაზი, პატარაზე უნდა დაადო, გავიგეთ? გეგეს. რაცა. კაროჩე, ჩვენ ახლა გვინდა პირობში ცეპლინიას ბოლომდე გააჭირე გაზი, აი გაზი იბრძენი პატარაზე. ბოლომდე არ ჩააჭირო არა. ცეპლენია გააჭირე ბოლომდე, ბოლომდე. აი ეგრე არა უშვა. ეხლა უყურე, გაზ არ გააჭირო, გაზ ძალიან პატარაზე დაადე და ცეპლენია ძალიან მალე აუშვა. Go, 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 press a little bit. კი რა. იმა Gucci flip.